Hello! ხომ არა სიმპათიური ვარ. აბა რა, პროსტა შეხედეთ რა სიმპათიურად გამოიყურება და დღეს მე და დანემ უნდა ვითამაშოთ. ეს ყველაფერი უნდა დაიარო რა, ამ აი ამ ჯოისტიკურა ყველაფერი ჩათვლება რა. მოკლედ, დავალაიქოთ დღევანდელი ვიდეო და ავიყვანოთ 10,000 ლაიქს, რომ დანეს ერთად კიდე გადავიღოთ და ეს ვინ არის? აა, მეთქი ეს რა სკინი გაქვთო? ანუ აქ ეხლა რა უნდა გავაკეთოთ? თეთრებზე არ უნდა იარო, მაგრამ აი დავდივარი. რანაირად დადიოდე, ჩეთერი ხარ? ერთი წამი, დაიცადე. სხვათა შორის ჩვენ დიდი ხანია Roblox-ი არ გვითამაშია. აა, თეთრებზე არ უნდა, ამებზე არ უნდა ვიაროთ? მაინც სიცოცხლეები რატდება. აა, ეხლა რა უნდა ვქნათ? აა, ოპა, ეს რა ძნელი ტურია? აა, ხო არ გადაობ, ძალიან ძნელი ტურია. ამ ტელეფონში უფრო ჯობია. ახ, ბიჭო, ეს ტური შენ ოდესმე გასულ ხარ? ხო, მე გადავები? შულ ტელეფონში და PlayStation-ში დავდივარ. ვა, არ ვიცი, მაგრამ დავწეროთ კომენტარებში საღოლდანი და დანის გულები გავუსპამოთ. და იმომიჩნე ხარ არა, ერთ ვცდი. არა, იმენა, ამ ტურს დღეს ჩვენ იმენა ვერ გავალთ. რა არ ვიდივარ? ეხა შენ ჩეთერო ბიჭო რაღაცას. რა გააკეთე? ჩეთერორი. რანაირად ეს? აი? არ ვიცი, მაგრამ ავაი, წავიდა, ავიდა, მიდი Roblox-ი სხვათა შორის ბიჭო, საერთოდ სხვა თამაში მეგონა და საერთოდ სხვანაირი თამაში ყოფილა. ანუ აქ თამაში არის, მაგრამ თამაშებია, ხვდები? რამხელა მუღამი აქვს ამ თამაშს. უნდა დავუჭერო ეხლა რა, ეხლა არის რაღაც ტურები, რაც მომეწონა, იქ ტიპი რო დიდდებოდა, გახსოვს? შად. აი გუშინ რო თამაშობდით, მეც რო შემოვედი. ანუ ერთ რაღაც ტურს თამაშობდა რა, რაღაც გვალი რაღაცაც ერთმანეთს ჭამენ რა. სპაიდერმენი. ხო, აი ეგ. და მერე ის რო შეჭამ შენ უფრო დიდები მის ქულები გემატება და ისე დამაინტერესა, ჩემს ტელეფონში ჩავიწერე Roblox-ი. Oh my god, მიდი. სამივე ერთად ამერხა. აი, მაგ ტურს ნუ იძახი. მიდი. ახ, გადარჩი, მაგრამ კაი მიდი. არა! ნეტა დღეს ამ ტურს გავალთ ბოლომდე? კაი, ეხლა ჩემი ჯერია. დავაი, წავიდა 1 2 3 4 5. არ! ედრე სწრაფ არ უნდათ. კაი, ერთ წამს, ანუ ჩვენ ავდივართ პირდაპირ იმ ტურში. ესენი გადიან ჯერ ამას, ხო? და სუზევით უნდა ავიდეთ, ბიჭო? იმენატასვაში უნდა ავიდე. ხატი არ არიო მოდიან დღეს. წავიდა, გადახვდეთ. გადახტა. დადიღლება ამ არაში ბევრ ეტიას. ეგ არის, სო. ეხა რა უნდა ვქნა? ეხა აქ უნდა ავიდე, ხო? აუ, მაგას ვერ დახვალ, მე დავერიჭე. აი ეგ არის, რას ქვია, ვერ გავა. აუ, იმდენი იმას ვერ აიღე. ბიჭო, რანაირად უნდა გავიდე ბოლომდე? ტელეფონზე იმენა ვხურავ. წავიდა, მიდი. ეხა უნდა გახვიდე, უეჭველი უნდა გახვიდე. ეხა ჩემი ჯერია. ბოლო ხატ ბევრი უნდა და რა ვიღოთ, ბევრი უნდა ვიჯდეს და რა შაღება. კაი, ეხა ჩემი ჯერია, წავიდა. გადმოვედით. არ უნდა ვეზნე ბევრი ხალხი. უკან? ხო, რა დავიღოთ, რა ვიდი მაგრამ ერთად. ხატი არ არიო, მოლე დავიღოთ. წავიდა, მიდი, ეხა ამიკო შენიცი. აუ, მომეც დავალა. რანაირად გადიან, ბიჭო, აღარ შემილია, ძმაო. ბავშვებმა, ძმაო, ეს თამაში არ უნდა ითამაშოთ. ნერვოზი გეკიდება ჩვილო, ნერვოზი. არა, მე აღარ მეტიდება რა რა არ გეკიდება? ის ტელეფონში. აი, ისო, ეხა ისო ჩემი ჯერია. ტელეფონში არ მეტიდება რა, მადრა დავდივარ. ტელეფონში ნერვოზი არ გეკიდება? ხო. ბავშვებო, განსაკუთრებით დანიცხელა ბავშვებო, დიდხანს კომპიუტერთან ჯდომა. და ტელეფონის თამაში არ შეიძლება, ხო? მარტო ცოტა ხანს, ხო? უთხარი ბავშვებს? მე PlayStation-ში თავში მოცა, მაგრამ ვდიშდები რა, ახარ წაჩნდება, არა, მაგრამ შევიშვები რა, Fortnite-ით. კაი. მას მე დავა. ვერ დახურავ შენ. ხო ხდები. შენ ყველანი იდრე უნდა დადი. ბიჭო, აი ერთ წამი. და ერთი შარევშო. ერთი წამი, ოპა. აჰა, სო, მივხვდი როგორ. როგორ? ხე განახებ. მაგრად მივხვდი რა, სადი შენი ჯერია. აი ხა ვიჭერი დახურა. იდი ეგა ყოჩაღ. მე იმენა არ მჯერა რომ აქ ბოლომდე გახვალ რა. მატყუებ ხე შემე რაღაცას. და იმე ვახ, ბიჭო, ეს აქამდე მაინც გადის, ვაიმე. სახო. საღოლი მენა. დანი აქ არ ჩავარდი ნელა, არ იჩქარო, ხო არ გადაო, ბავშვი იმენა რიკაშეტია. რა თვითი არ ვნახვიდე? როგორ? რანაირად? ბიჭო, გავგიჟდები რა. ფრთხილად გეხვეწები დანი, ძალიან ფრთხილად გადი, ძალიან ფრთხილად დანის გულები გავუსპამოთ ამისათვის, დანის ახი გამოვიწეროთ, რომელიც 50,000 გავამწერზე ადის და არა უშავს ხო? ბოლოში ვიყავი იმენა დასული. დანი ადის 50,000 გამომწერს და გამოვიწეროთ დანის არხი აუცილებლად, ხო? ხო. ლინკი სად იქნება აღწერაში? ხო. წავიდა. აუ იქ რანაირად გახვიდიტო? ჩეთერი ვარ და მანდიტო. მე შური ივანე რა დაშთა უბრალოდ სტუნავს. რატო ჩაიწერა ვაფშე? უბრალოდ სტუნავს და არაფერს არ ატეთებს. ივანე არის ჩემი ძმა, ოდი ძალიან პატარაა და მაგასაც ჩაუწერა ტელეფონში Roblox მოდის ერთ ადგილას დგას. პირდაპირ ხტუნავს, რაღაცას უყურებს, რა პატარა შიალუს ვასწავლია, მაინც არ არის და. აუ, ვერ გავდივარ რა, შენაერი მაგარი ვერ ვარ. შეთერი ვარ და მარიტო. სად მიდი შენ ქენი? პრო ვარ. ვინ ხარ? პრო. პრო ხარ? Oh my god. პროსტა არ ვიცი. რამდენი წლის ხარ? 4. 4 წლის მე რო ვიყავი, ძმაო, ვანკასტანკე თუ თამაშობდი მგონი იქ სოფელში. სააღოლე მენა, წავიდა. აი, ძალიან იჩქარე ეხლა რა. მომეცემ ერთი სხვა ტურში დარავიდე ეხლა. არა, ეს ტური უნდა გავიდეთ. აუ, შენი. რაღაც აქ ბომბარდირო კროკოდილო არ არის? არა. კაი, მოდი აქ ვერ გავდივართ, ხო? აქ ალბათ ტელეფონში უნდა გავიდეთ, ალბათ კომპიუტერში ძნელია და სხვაგან შევიდეთ. აი, მოდი აბა სხვაგან შევიდეთ. მომენტში ვაფშე დავხურავ ეხლა. იქ ჩართოს მოიცა, ჟომბებს რო უჩები რა, მატარები რა. ერთ არის შენ? ეს რა არის? რა? ბომბარდირო კროკოდილო. ეს ვინ არის? თუმ. პატავი. აქ ეხა რომელი თამაში ჯობია ყველას? მე ვიცი, რა ჯობია, მოიცა მოძებნა. მიდი აბა მოძებნე. დაწერეთ კომენტარებში რომელი თამაში გადავიღოთ Roblox-ში და ჩვენ აუცილებლად გავითვალისწინებთ, ხო? ეს რა არის? დავიაროთ ხო ვაფშე? აბა ვცადოთ. ჩუჩუ ჩარჯის დარდა? What? ჩუჩუ ჩარჯი. რა უნდა გავაკეთოთ? უნდა ვირბინოთ რა. ერთ უნდა დავიდეს 3000-ია ხო ეს? არა, 300-ია ეგ. და რა, რამეს მოვიგებთ? რა გააკეთე? ვაიმე, არ მიეტარო ამას. სად მიდიხარ ეხლა? ვაიმე, შარი ნამდვილად. და აქ ვიღაცამ უნდა დაგვიჭიროს, ვერ ხვდებიტო? ეს რა არის? რატომ მოვიპოვე? ვაი, და იკეტება, გადი. თურმე ისთვის ყოფილი. ეხლა სად უნდა წავიდეთ? ახ, რა შვები ბიჭო? ძლიერი ვარ, ჩეთერი ვარ. და სად ეხლა სად უნდა წავიდეთ აქ რა უნდა გავაკეთოთ? და ჩე, რა უნდა იარო. ცოტა მოსაწყენი ტურია, ხო? წამო სხვა ტურში წავიდეთ. მე არ მოწონს ეს ტური. ის რომელია, რომ უნდა შეჭამო სპაიდერმენი და ის რაღაცეები? არ უნდა იპოვო. აჰა, ოკეი. ვაფშე სად ავიაროთ? მიგრა. ამას არ უნდა მიეტარო, ამან წინა ჯინის შაი. აი ამას მაინც ვერ დახურა ძალიან დიდი ტურია. სტივი? სტივი? და დავიღოთ დავაი. სტივი არის ჩვენი ძმა მაინკრაფტიდან. კაი იყო მაინკრაფტის ფილმი? ხო, რამე ვასა ბატიბუტი. მეტი არაფერი არ მოგეწონა ბატიბუტის გარდა? ტოტატოლა. კიდე? ფილმი არ მოგეწონა? ოხ! აფტერი. რაუნდი. ო, სტივ. იზი ხო, იზი რა თქმა უნდა. მე ვარ სტივი. ეს კი არა, მე ვარ სტივი. რა სიმპათიური ხარ, თო? არა, მე ხო არ დვნახო დასნი. აი, შვეჭველი უნდა დახსნა. ეგ რაში გვადგება? ხარში ახვდეთ. ვა. ეს ფჭირე ფრინავია, ხო იცი? კაი, არ გვინდა ეგ. წავედით. მოდი შარე. აა, სტივი ეგერ დარბის, აი? არ შემჯია. ეს არ გვაქვს მაგის ფული, გამოვიდეთ. ფული უნდა ეწეროს, მაგრამ მე ხარ. აი, აქ რაღაცებს უნდა ახვიდე, მგონი. წავიდა, მიდი. Minecraft-ი Roblox-ში. გავგიჟდები რა. ყოჩა, აი აქ გასასვლელი იპოვე. კაი, ბიჭი ხარ, წავედით. აქ რა ხდება? ბიჭო, ყველა ტური ზეპირად რატო იციტო? დასული ვარ რა მაგი. ყველა ტურს ხარ ვაფშე გასული? ვაფშე შეჩართოთ რაღაცებს. არა, ბიჭო, აქ გავიდეთ ბოლომდე, არ გინდა ერთ რაღაცას როცა დავიწყოთ, მივიყვანოთ ბოლომდე. თუ დაგვიჭირს რა, სხვაში რა ავიდე. თუ დაგვიჭირს ვიდეო დამთავრდება. იმიტომ რომ 11 საათი მოდის და ხო იცი 11 საათზე რა ხდება. ვიჯინებ. აბა რა. აუ, ხატი არ უნდა მოვინე. 11 საათი არ გევასება, ხო? არა. და ხატი არის. აი, მოგ სტივი მოდი, სტივი, კაი კაცი. სტივ, არა სტივ, არ გინდა. არა სტივ. დაგვიჭირა მაინც თო. კაი, მოდი, ეხა მართლა ძალიან გვიანი არის. და რა ვქნათ, იცი? რა. ეს ვიდეო დღესვე თუ 10,000 ლაიქზე ხვალ შენთან ერთად კიდე გადავიღე მომდენო ვიდეოს. ხო. და ერთი ძალიან მაგარი სიახლე. დანის არხი როცა ვა 100,000 გამომწერზე, დანის არხზე დაიდება ვიდეოს პირველი ვიდეო, სადაც დანი გაათამაშებს 10 ცალ PlayStation 5-ს. და ყველაფერს დავხსნი, ორ შეთერები. მოკლედ, გამოვიწერე დანის არხი, ავიდეს 100,000 გამომწერზე და პირველი ვიდეო დაიდება 100,000 გამომწერზე, სადაც გათამაშდება 10 ცალი PlayStation 10, ველოსიპედები, სკეიტბორდები და ბევრი მოკლედ საინტერესო რამ, რაც ბავშვებს გიყვართ. მიშმინეთ. რა? ის დღეს ვერ დავიდი ხტუნობ და მომდენო ვიდეო მაშინ ტელეფონში გადავიღოთ. ხო, ე ტელეფონს. კარგი, დროებით.